Hello everyone and welcome to English with Nina. If you are an entrant, this video will be useful for you. So let's get started to record our new lesson about how to write an essay. And if you know this structure, that's okay, but if you don't know, I will try to give you some information, some useful information. Მოგესალმებით ყველას, კეთილი იყოს თქვენი მოგზანება ინგლისურზე ნინოსთან ერთად. Თუ ხართ აბიტურიენტი, მაშინ ეს ვიდეო თქვენთვის სასარგებლო იქნება. Დღეს მოდით დავიწყოთ, ჩავწეროთ თემა, თუ როგორ უნდა დავწეროთ ესე. Ეს ვიდეო მე აღნიშნე ნომერი 2-ით, რადგან ნომერი 1-ი დავწერე იმეილი. Ჩავწერე იმეილი და ფიქრობდი რომ გავაგრძელებდი იმეილის წერას, მაგრამ რადგან უკვე დაგვიანდა პერიოდი, უკვე 26 ივნისია და ჩვენ ძალიან მალე 6 ივლისს და 7 ივლისს უკვე ინგლისურის გამოცდა გვექნება, გადავწყვიტე რომ ჯერ ესე შემოგთავაზოთ და იქნებ მერე სხვა სტრუქტურა და სხვა დავალებებიც ჩავწერო. Ნახოთ, მე გთავაზობთ ესეს ჩემებურ განხილვას, თუმცა საზოგადოდ რეალურად რაც მიღებულია, რა თქმა უნდა, იმას არ გამოვრიცხავ. Კერძოდ, ესე შედგება 5 აბზაცისაგან, მაგრამ თუ კი ნახეთ თქვენ რომ 4 აბზაცით არის შედგენილი და ძალიან კარგი სიტყვათა მარაგი ჩანს აი ამ ესეში, არ გაგიკურდეთ თუ ისიც ადი ქულით შეფასდება. Ჩვენ შემთხვევაში რა არის საინტერესო? Ნახეთ პირველი აბზაცი, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია, როგორ უნდა დავიწყოთ და როგორ უნდა გამოვთქვათ საკუთარი აზრი. Ასე რომ აქ ვაკეთებთ შესავალს და ვაფიქსირებთ საკუთარ აზრს, ვემხრობით თუ არა მოცემულ თემას, რომელიც საგამოცდო ფურცელზე იქნება წარმოდგენილი. Რაც შეეხება მეორე აბზაცს და სხვა დანარჩენ აბზაცებს, ყოველთვის უკავშირდებით ამ პირველი აბზაციდან და გამოვდივართ ამ პირველ აბზაცში წარმოდგენილი ჩვენი აზრიდან. Ანუ თუ ვეთანხმებით, ვამყარებთ მეორე და მესამე აბზაცში დადებითი არგუმენტებით. მეორე აბზაცში პირველ დადებით არგუმენტს ვამბობთ, მოყავს მაგალითი. მესამე აბზაცში მეორე დადებით არგუმენტს ვამბობთ და ასევე მოყავს მაგალითი. სასურველია რომ მოვიყვანოთ მაგალითი, თუმცა არის შემთხვევები, როდესაც არ მოყავთ მაგალითი, მაგრამ მაინც მაგალი ქულა უწერიათ. ესე იგი, ვიმეორებ რომ ამ პირველ აბზაცში გამოთქმული საკუთარი მოსაზრების ორი დადებითი არგუმენტი მოყავს. მეორე აბზაცში პირველი დადებითი, მესამე აბზაცში მეორე დადებითი არგუმენტი. Და მეოთხე აბზაცში მოყავს კონტრარგუმენტი, ანუ საწინააღმდეგო არგუმენტი თავისი მაგალითით. ასევე ვუკავშირდებით პირველ აბზაცს და იქ რაც გამოვთქვით, იმის ჩვენი აზრი, აი ამის კონტრარგუმენტი მოყავს. მეხუთე აბზაცი გახლავთ, იგივე პირველი აბზაცის შინაარსი სხვა სიტყვებით, ოღონდ აქ ვაჯამებთ და გამოვხატავთ დასკვნას და ასევე აღნიშნავთ იმ აზრს, რაც უკვე ჩვენთვის მისაღები იყო, რასაც ვემხრობოდით ან არ ვემხრობოდით. ამ თვალსაზრისით გადავწყვიტე, რომ მე წარმომედგინა თქვენთვის ესეთი ძალიან მარტივი ესე, რომელიც ალბათ დაგეხმარებათ ყველას. პირველ შემთხვევაში გადავწყვიტე, რომ დავეთანხმო მოცემულ არგუმენტს, მეორე შემთხვევაში რომ შუალედური რგოლი დავიჭირო, რასაც ნაცრისფერ ზონას ეძახიან, ანუ როდესაც ეთანხმები თეთრ ფერს არქმევენ ამას, როცა არ ეთანხმები რაიმეს შავ ფერს არქმევენ ამას, ხოლო შუალედურ გამავალ მანძილს შავის და თეთრის ნაზავს ნაცრისფერ ზონას ეძახიან, როდესაც აი იმ ზონაში ტრიალებ, ესე იგი ნაცრისფერ ზონაში ხარ. Ახლა ნახოთ ჩვენ, როცა ვეთანხმებით, როგორ შეგვიძლია დავიწყოთ პირველი აბზაცი, როცა არ ვეთანხმებით, როგორ შეგვიძლია დავიწყოთ მეორე აბზაცი და როცა შუალედური რგოლი გვიჭირავს და სადავოა ჩვენთვის ეს საკითხი, როგორ შეგვიძლია რომ დავიწყოთ ეს საკითხი. Აი ნახეთ, some people think that school children should sometimes have history lessons at historical sites. Იმედია გარკვევით გამოვთქვა და ნელა.
ზოგი ადამიანი ფიქრობს, რომ სკოლის მოსწავლეებს სასურველია ზოგჯერ ისტორიის გაკვეთილები ჰქონდეთ ისტორიულ ადგილებში. პირველი აბზაცი, აი ეს არის შესავალი, როგორც თქვით და საკუთარი აზრის დაფიქსირება. აი აქ გვაქვს პირველი ვარიანტი, ნუ ამ შემთხვევაში დავარქვათ A, sorry, გაცრავად, აი A ვარიანტი დავარქვათ ამას. Tu როგორ შეიძლება დავიწყოთ ეს აბზაცი? Რა თქმა უნდა, თქვენ ესეში ასე არ დანომრავთ ხო? Eight. Every person has its own opinion about this statement. ყველა ადამიანს საკუთარი მოსაზრება აქვს ამ მტკიცებულების შესახებ. We have to choose. I agree with this idea. Tu გვიწევს არჩევა, არჩევანის გაკეთება. Მე ვემხრობი ამ იდეას. Let me bring up some supportive arguments. Neba mibozet moviqano ramodenime mkhardamjeri argumenti. Ai meore varianti, amash tkvit ro A variantchi me avnishne rom I agree with this idea. So look at this sentence is important here. Ai es tsinadadeba ak mishnelovani. Ai რომ ვეთანხმები. ახლა ვნახოთ B ვარიანტი. ვიფიქრე რომ დაგაინტერესებდათ როგორ შეიძლება დავეთანხმო ანუ შუალედური რგოლი როგორ დავიჭირო. This given idea is very interesting. ეს მოცემული იდეა ძალიან საინტერესოა. I think that it is controversial for me. მე ვფიქრობ რომ იგი ჩემთვის სადავოა. აი ნახეთ controversial for me. Არის ჩემი იდეის დაფიქსირება, ჩემი აზრის დაფიქსირება. I'm going to try to write below in detail about it. ვეცდები რომ დავწერო ქვემოთ დეტალურად ამის შესახებ. Და AB და C ნახოთ. რა თქმა უნდა, უფრო მარტივადაც კი შეიძლება ისე ამათი დაწერა, მაგრამ C. Different people have their own viewpoints about this theme. სხვადასხვა ადამიანს აქვს თავიანთი მოსაზრება ამ თემის შესახებ. In my case, I disagree with the topic and I can reinforce my personal idea. ჩემ შემთხვევაში მე არ ვეთანხმები. აი ეს არის აი მნიშვნელოვანი. I disagree with the topic. და მე შემიძლია განვამტკიცო ჩემი პირადი აზრი. Ანუ გულისხმობ იმას, რომ მეორე აბზაცი მელოდება და იქ უნდა განამტკიცო ჩემი აზრი. დააკვირდით, ბოლოს შემოგთავაზებთ სამივე ვერსიას სინთეზში, შევკრავ პირველ, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე აბზაცს და თქვენ გადაწყვეტეთ, რომელი ჯობია, ან სად როგორ გამოიყენებთ და ასე შემდეგ. გადავიდეთ მეორე აბზაცზე. ოღონდ არ დავიწყოთ, რომ პირველი აბზაცი არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, მის მიხედვით ვაკეთებ ამ არგუმენტებს. თქვენ ის ნებართვით ბარემ აქვე დავნომრავ A, B, C, T, C, T, რადგან ესენი არის ჩვენი მოცემული ვარიანტები, ანუ მეორე აბზაცი სამივეს კი არ ვწერთ, ერთ-ერთს ვწერთ. დავიწყოთ პირველი ვარიანტით. მეორე აბზაცის პირველი ვარიანტი. There is no doubt that having history lessons on the historical side will be amazing. ეჯგარეშია, რომ ისტორიის გაკვეთილების ქონა ისტორიულ ადგილებში გასაოცარი იქნება. Students will receive more information in this way. მოსწავლეები მიიღებენ უფრო მეტ ინფორმაციას ამ გზით. ან ჩვენ შეგვიძლია ვილის საშუალებით, ჩვენ აი აქ დავწეროთ ვილის გარდა are amazing არიან გასაოცარი არის გასაოცარი ანუ არსებით სახელს lessons შემივუსადაგე ზმნა მრავლობითში არსებით სახელი და მრავლობითში მაქვს ზმნაც students will receive შემიძლია students ღებულობენ უფრო მეტ ინფორმაციას აი ამ გზით ახლა ნახოთ b ვარიანტი. ესე იგი პირველი ვთქვი, რომ ეჯგარეშია, რომ ისტორიის გაკვეთილები თუ ჩატარდება იმაში ისტორიულ ადგილებში ეს გასაოცარია და მომყავს
მაგალითი რომ სტუდენტები მეტ ინფორმაციას ღებულობენ ამ გვარად. Ახლა მეორე მაგალითი. The strong point to have a lesson in specific area is that it gives us the lesson presented in various kinds of way. ძლიერი მხარე იმისა რომ კონდეს გაკვეთილები განსაკუთრებულ ტერიტორიაზე არის ის რომ იგი გვაძლევს ჩვენ გაკვეთილებს წარმოდგენილ სხვადასხვა ტიპით, სხვადასხვა სახით. Sometimes you find yourself as a different person in such a wonderful environment, მაგალითი. ზოგჯერ შენ პოულობ შენ თავს როგორ განსხვავებულ ადამიანად ასეთ გასაოცარ გარემოში. ახლა სი. The weakness of this issue is the risks that are associated with student safety. იმედია ნელა გამოთქვა. სუსტი მხარე ამ შეხედული მოსაზრებისა საკითხისა არის რისკები, რაც ასოცირდება მოსწავლეების დაცულობასთან. Not everyone can travel by bus or vehicle. ყველას არ შეუძლია იმოგზაუროს ავტობუსით ან ტრანსპორტით. ეს, როდესაც არ ვემხრობოდი, აი იმ სუსტ მხარეს ვაშხერებ. Ну, დადებითი არგუმენტი მისი შეიძლება აი weakness-ის მაგივრად ვთქვათ, რომ the strong point, ძლიერი მხარე, strong, ასე უფრო ჯობია, the strong point of this issue. აი ძლიერი მხარე აი ამ საკითხის არის ის, რომ არის რისკები, რომელიც ასოცირდება. Okay, შემდეგი ვნახოთ ახლა მესამე აბზაცი. ისევ A ვარიანტი, ისევ B ვარიანტი და ისევ C ვარიანტი. გაცრავად, ეს უცებ აღარ ჩავასწორე. ნახეთ. მეორე დადებითი არგუმენტი მოყვავს. On the other hand, having the history lessons outside the classroom is fun. მეორეს მხრივ, ისტორიის გაკვეთილების საკლასო ოთახის გარეთ ქონა სახალისოა. This is like an excursion and pupils like it. აი მაგალითი, რომ ეს ექსკურსიას გავს და მოსწავლეებს მაგალითად უყვართ, ხო იგი? მოსწავლეებს უყვარს იგი. The second reason to support my own version is that the historical sites have the mystic inspiration. მეორე მიზეზი რომ გავამაყარო ჩემი მოსაზრება არის ის რომ ისტორიულ ხედებს, ადგილებს აქვთ თავისი მისტიური შთაგონება. შეიძლება აქ for example and for instance მოვიყვანოთ მაგალითად კიდევ სხვა რამ. ეხლა C-ზე გადავიდეთ. Furthermore, უფრო მეტიც. Not everyone can afford to pay the fear. ყველას არ შეუძლია შეწუდეს მგზავრობის საფასურს, ანუ და გადაიხადოს მგზავრობის საფასური. ეს როდესაც უარყოფდი ჩემს შეხედულებას, უფრო სწორად, როცა უარყოფ მოცემულ მოსაზრებას, რომ მე მას არ ვეთანხმები. ნახოთ მეოთხე აბზაცი. ეს არის კონტრაარგუმენტი იმისა, თუ რაც აღნიშნე პირველ აბზაცში. თუ ვემხრობი პირველ აბზაცში, აქ ვამბობ კონტრაარგუმენტს. თუ არ ვემხრობი, ესე იგი, ისევ კონტრაარგუმენტი. არ მიმხრობის კონტრაარგუმენტი არის საინტერესო დადებითი მხარე, ხო? ნახოთ. The weakness of this point will be uninteresting too. აი სუსტი მხარე ამ შეხედულებისა არის იქნება ის, რომ საინტერესოცაა ეს. Children will be tired to go often there. ბავშვები დაიღლებიან ხშირად იქ სიარულით. ან შეგვიძლია ეს will-ი შევცვალოთ და children are tired to go often there. ბავშვები ხშირად იღლებიან იქ სიარულით. The disadvantage of this statement is that not all students will be able to attend the lesson for many reasons. მაგალითად, უყურეთ მეორე ვარიანტში disadvantage ამ მტკიცებულების უარყოფითი მხარე არის ის, რომ ყველა სტუდენტი ვერ შეძლებს რომ დაესწროს გაკვეთილს მრავალი მიზეზის გამო. Some people cannot afford to pay the fear. ზოგადად ადამიანს არ შეუძლია გადაიხადოს ბილეთის საფასური. ან აი აქ როგორც თქვით, შეგვიძლია ვიხმაროთ ხოლმე სიტყვები
for example, example, and for instance, magalitad. Shemdek. On the other hand, it will be very interesting and inspiring. Meores mkhriv, es ikneba zalyan saintereso da shtamagonebeli. Ano es aris im versis saqinamdeko mkhari, rotsa vizaxti rom ar vemkhrobit go am mosazrebas. Ai mash akats gvaqs A, B da C version, versiebi. Da vnakhot mekhute abzatsis versiebi. Ukatsravat. Ai da akvertit ekhla. Ak mash rogorc tvkit, pirvel abzatshi rats mivutitet. Zustat imaze unda visaubrot, ogon dasqnis sakhit, chejamebis sakhit. To sum up, everything has its advantages and disadvantages. Rom shevajemot, qvelapers aks tavis dadebiti da uarkhobiti mkhare. Having the history lesson out of the classroom gives us more opportunities to guess this subject better. Ისტორიის გაკვეთილების ქონა საკლასო ოთახის გარეთ გვაძლევს ჩვენ მეტ შესაძლებლობას, რომ მივხვდეთ ამ საგანს უკეთესად. And to learn რომ ვისწავლოთ ეს საგანი უკეთესად, უფრო კარგად. Მეორე ვარიანტი. In conclusion, დასკვნის ხახით, I reckon that students need to learn more than travel. Მე მიმაჩნია, რომ მოსწავლეებს ჭირდებათ ისწავლონ უფრო მეტი, ვიდრე იმოგზაურონ. Და მესამე. In the end, everything has its advantages and disadvantages. Და დასასრულს ყველაფერს აქვს ავისი, აი თითქმის ერთი და იგივე დამწერია, დადებითი და უარყოფითი მხარეები. The 21st century, it is possible to see these sites on the internet too. 21 საუკუნეში შესაძლებელია, რომ ეს საიტები ინტერნეტშიც ვნახოთ. და თან ამით ვაფიქსირებ აი ამ C ვარიანტში, რომ მე არ ვეთანხმებოდი წასვლას და რატომ არ ვეთანხმებოდი, აი აქ ჩანს. So, და შეგვიძლია ასე დავწეროთ. So, ასე რომ. So, it is not necessary to have the lessons outside. ასე რომ, არ არის აუცილებელი, რომ გაკვეთილები ქონდეს სხვაგან, ანუ გარეთ, სხვა ხედებზე, სხვაგან. Ამჯერად მე შევკრებ ამ ყველა აბზაც ერთად და სამი ვარიანტის სახით წარმოგიდგენთ, როგორ შეიძლება და მე როგორ წარმოვადგინე და როგორ შემოგთავაზეთ აღნიშნული სათაურის თემა სამი სახით. ხოლო თქვენ ჩემი ძირითადი დანიშნულება იყო ის და მიზანი უფრო სწორად, რომ თქვენთვის სიტყვათა მარაგი მომეწოდებინა ამ გვარი ვიდეოთი, თორემ ყველაზე მარტივი იქნებოდა მხოლოდ ერთი ვარიანტი გამეკეთებინა და ნაკლები კრიტიკა მიმეღო ზოგიერთი თქვენგანისგან, მაგრამ ყოველ შემთხვევისთვის მინდა, რომ მაშ სიტყვათა მარაგი მოგცეთ ამ თვალსაზრისით უფრო. აი მე თან ვაკეთებ ამ აწყობას და თან ისევ წერ, ასე რომ ნახოთ, ერთად გავეცნოთ რა გამოგვივიდა. კარგით, დააკვირდით. აი ეს არის A ვარიანტი. ანუ შევკარი ერთად ყველა აბზაცის A ვარიანტი. Every person has its own opinion about this statement. If we have to choose, I agree with this idea. Let me bring up some supportive arguments. There is no doubt that having history lessons on the historical sites are amazing. Students receive more information in this way. On the other hand, having the history lessons outside the classroom is fun. This is like an excursion and pupils like it. The weakness of this point will be uninteresting too. Children are tired to go often there. Mashak rogorc tvki shegvizlia miutitot ro, for instance,
For instance, magalitad, baushobi, da merisit patarazot. To sum up, everything has its advantages and disadvantages. Having the history lessons out of the classroom gives us more opportunities to learn this subject better. Imediat rom nelat avik itka tu ramia achkaret video tu arashia nelat. Da akhla shemoktavazot meore varianti roguri gamokvivita da vnakhot ertat. Gavetsnot B variants. This given idea is very interesting. I think that it is controversial for me. I'm going to try to write below in detail about it. The strong point to have a lesson in specific area is that it gives us the lessons presented in various kinds of way. Sometimes you find yourself as a different person in such a wonderful environment. The second reason to support my own version is that the historical sites have the mystic inspiration. The disadvantages of this statement is that not all students will be able to attend the lessons for many reasons. For example, some people cannot afford to pay the fee. In conclusion, I reckon that students need to learn more than travel. ნახოთ ახლა მესამე ვარიანტიც. წავიკითხოთ მესამე ვარიანტიც. Different people have their own viewpoints about this theme. In my case, I disagree with the topic and I can reinforce my personal idea. The strong point of this issue is the risks that are associated with student safety. For example, not everyone is able to travel by bus or vehicle. Furthermore, not everyone can afford to pay the fee. They are people who don't say about it, and it is not good for their rights. On the other hand, it will be very interesting and inspiring. We all like interesting things. In the end, everything has its advantages and disadvantages. In the 21st century, it is possible to see these sites on the internet too. So, it is not necessary to have the lessons outside. Akrat chavamate es gakhlavt. For example, magalitad da keni shevtsvale is able to, romelits shezlebas nishnas iset gansakutrebuli ragatsis. Magalitad zogs ar sheudzlia mgzavroba. Igulismeba am kontekstchi rom shesadzlebelia mas an fizikurat ar sheudzlia gzavroba an შეიძლება რაღაც ვერ იტანს მგზავრობას. So can ჯობია იყოს და კიდევ რა იყო აქ? There are people, აი ეს არიან ადამიანები, რომლებიც არ ამბობენ ამის შესახებ, რომ დაუშვათ მათ არ შეუძლიათ გადაიხოთ. Effort არის რამის ვერ შეწდომა ფინანსების გამო, ხო? ვერ იხდიან მგზავრობის საფასურს. There are people who don't say about it, ნიშნავს რომ არის ადამიანები, რომლებიც არ ამბობენ ამის ამის შესახებ, and it is not good for their rights. Da es kargi ar aris mati uplebebisatvis. Itit rom ukherkhulia, kho, zogiertisatvis, rom tkvas rom mi ar mak shesazalba ber tsamova. On the other hand, ekhla me minda ro davitvalo titeuli A, B da C varianti ramden as sitqas sheitsavs da mogchet shemdeg rchevebi. Ai nachet ak me gamutvale da sul mivighe 113. Ახლა უცებ თქვენთან ერთად გავაკეთებ ამას. ისა უკაცრავად 113 და ჩვენ გვჭირდება 120-დან 150-მდე, ხო? Ai სიმარტივისთვის ძალიან ჩვენ მაგალითად შეგვიძლია დავწეროთ ai ak 4 ой, უკაცრავად. მეტო გადავედი სხვაზე. შეიძლება ცოტა ხარვეზე ბე აქვს, მაქვს აქ ჩაწერაზე, მაგრამ
იმდენი დრო დამჭირდა ამ ტექსტის აღკრეფაზე, რომ მეტი აღარ ვიწერ რა ხოლმე ორად. Კარგი, ესე იგი 113 სიტყვა გვაქვს, როგორც თქვით, აი ახლა აქ ჩვენ შეგვიძლია, მე არ დავწერე სპეციალურად, for example, მაგალითად. For example, მაგალითად და მოვკავს მაგალითი. Შემდეგ შემდეგ შემიძლია for instance აგერ აქ დამიწერია. აი აქ რახან for example დავწერეთ, მიემატა კიდევ ორი სიტყვა. Და ახლა ანუ მე ძალიან ფრთხილობდი რომ არ გამებერა ესენი, შემიძლია დავამატო კიდევ ერთი წინადადება. Და აი ჩემო ძვირფასებო დავამატებ, მაგალითად for example აქ გახდა 23 სიტყვა და in this case I would also like such interesting lessons. ამ შემთხვევაში მეც ვისურვებდი ასეთ საინტერესო გაკვეთილებს. 36 გახდა, ანუ 10 სიტყვა დაემატა 1 2 3 4 5 6 7 8 9 10. 26 იყო, 36 გახდა და მივიღეთ სულ 125 სიტყვიანი ესე. აი ამგვარად მე აღარ შეგაწყენთ თავს, შეგიძლიათ დაითვალოთ თითოეული სიტყვა, რომელიც მოგეწონებათ, ის აირჩიეთ. ამჯერად კი მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. Thank you for your attention. არ დაგავიწყდეთ, მოიწონეთ ჩვენი ვიდეო, თუ კი საზარგებლო რომ მე მივხვდე და გავაგრძელო შემდეგ კიდევ ვიდეოების ჩაწერა და გაუზიარეთ მეგობრებსაც.